საღამოშიდო ის გავგოვებო. ჩვენთან არის უკვე ძალიან გვიანი, სადღაც 11 საათია და გადავწყვიტე დღეს ისეთი საღამოს გემრიელი ბლოგი ჩამეწერა. მოვადუღე ჩაი და დაგისხედით, რადგან გავცე თქვენს რამდენიმე შეკითხვას პასუხი. გაინტერესებდათ მოკლედ ჩემი ბიოგრაფია, გაინტერესებდათ გერმანიის რაღაც ბიუროკრატიული საკითხები, განქორწინება, აქაური ცხოვრება და ასე შემდეგ. მოკლედ თუ გაინტერესებთ და თუ თქვენც ახლა არაფერი არ გაქვთ საქმე და მოცლილი ხართ ჩემსავით, მოიდუღეთ ჩაი, ყავა, კაკაო, მოკალათი და ვიჭორავთ. მოკლედ ორი ოდე სიტყვა ჩემს შესახებ. ვარ 42 წლის, ქვია შორენა, 42 წლის გავხდები აპრილში, 24 აპრილს. 7 წელია ვცხოვრობ გერმანიაში. მყავს გერმანელი მეუღლე და ერთი ქალიშვილი, ანა, მასაც თქვენ უკვე იცნობთ პირველი ქორწინებიდან. პირველი ქორწინება თქვენ ალბათ უკვე იცით, თუ გაქვთ ჩემი ვიდეო ნაყურები, თუ არა გაქვთ დაგილინკავთ ლინკს დაბლა. სადღაც 23 წლის წინ შეუქმნელი პირველი ოჯახი მალევე დაინგრა, რადგან ძალიან პატარები ვიყავით. შემდეგ უკვე 15 წლის განმავლობაში ვიყავი განქორწინებული და 15 წლის შემდეგ უკვე ბედი დაუკავშირე უცხოელ მამაკაც და უცხოელ მამაკაც ბედი დაუკავშირე მე შეგნებულად და ეს არ იყო ისეთი უცაბედად ბედი მოგადგა კარზე და როდესაც ბედი კარზე მოგადგება შენ უკვე ვერაფერს ვერ იზამ. ეს ასე არ იყო. მე მქონდა გადაწყვეტილი და მე მქონდა ნათქვამი რაღაც იმედ გაცრუებების შემდეგ საქართველოში, რომ ჩემი მეორე ბედი, ჩემი მეორე ნახევარი აუცილებლად იქნებოდა უცხოელი, რადგან მას არ ექნებოდა ისეთი უაზრო კომპლექსები, რაც мама ჩვენს мамаკაცებს აქ. ყველა мамаკაცე რა თქმა უნდა ამას ვერ ვიტყოდი, მაგრამ ჩემი ცხოვრების მანძილზე ამ განქორწინების პერიოდში გამოჩნდა იყო ისეთი ადამიანი, რომელიც თავზე იყო კომპლექსებით, რომელმაც არ იცოდა რა უნდა, კი იცოდა რა უნდა, მაგრამ ვერ გადადგა ნაბიჯი და იყო ისეთ გაურკვევლობაში. მე ასეთ გაურკვევლობაში ვერ ვიქნებოდი და გადავწყვიტე, რომ დამენებებია, დამემთავრებია ეს უაზრო ურთიერთობა და ბედი მეძებნა ევროპაში, სადაც მე არავინ არაფერს არ წარმომაყვადრებ და არ მეტყოდნენ, რომ შეხარ განათხოვარი, შენ ყავს შვილი. და მეყოლებოდა აბსოლუტურად უკომპლექსო ქმარი, რომელთანაც მე შევქმნიდი გემრიელ ოჯახს. და მართლაც ასე მოხდა, ვინც ეძებს ის პოულობს. გავიცანი ჩემი ქმარი, მაგრამ როგორც ბევრს გონია, მე გავყევი მილიონერს და მე ჩავარდი ქერის ორმოში. ესე ნამდვილად არისო, ჩემი მეუღლე მე რომ გავიცანი, მას არ ქონდა არაფერი, ცხოვრობდა ნაქირავებში, უხდი და ბავშვებს ალიმენტებს და ფაქტიურად ნახევარი ხელფასზე მეტი მიდიოდა ალიმენტებში და გადასახადებში, ქირაში. მას არ ქონდა არაფერი, ქონდა მხოლოდ 4 თეფში, 4 ჩანგალი, 4 ჭიქა, ნაქირავები, სახლი და ვალები. ვალები, რავალები. ესე იგი, ახალი განქორწინებული იყო. ახალი განქორწინებული, სადღაც 4 წლის განქორწინებული, რადგან განქორწინება 1 წლიდან 7 წლამდე გრძელდება და ეს ბიუროკრატია ჯდება რაღაც ენით აუღწერელი თანხა 10000-დან სადღაც 70000 დოლარამდე, ჩემი კვლის შემთხვევაში განქორწინება მას დაუჯდა 70000 ევრო, დოლარი არა, ევრო უკვე ცრავად და ახლა უკვე არ მიკვირს თუ რატო ცხოვრობს ევროპელების 80% სამოქალაქო ქორწინებაში. როდესაც აქ განქორწინებამდე მიდგება საქმე, ეს არის დიდ თანხებთან დაკავშირებული, დიდ დროსთან, დიდ სტრესთან და კარგავ ფაქტიურად ყველაფერს და კანონი გერმანიაში არის ქალების მხარეს. ჩემი მეუღლის შემთხვევაში ქალმოღალატა კაც, მაგრამ ქალს დარჩა ყველაფერი, ქალთან დარჩნენ ბავშვები, რადგან ბავშვები იყვნენ პატარები და რა თქმა უნდა ისინი ავტომატურად რჩებიან დედასთან, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვებს მამასთან ყოფნა ერჩივნათ, ბავშვები დარჩნენ დედასთან, რადგან დედასთვის ეს უფრო მოსახერხებელი იყო, რადგან აიღებდა ყოველი ბავშვიდან, თითო ბავშვიდან 350 ევროს ალიმენტს და სახელმწიფო ბავშვის თითო ბავშვს უხდის აგრეთვე 200 ევროს. და თქვენ წარმოიდგინეთ, სამი შვილი
350 თითოეულზე ალიმენტი პლუს 200 ევრო ბავშვის ფული, მხოლოდ ამ თანხით შეგიძლია შენ იცხოვრო საერთოდ რომ არ იმუშაო კიდევაც. Და პლუს განქორწინების შემდეგ უკვე მამაკაცი უხდის ყოფილ ცოლს, სადღაც ერთი წლის განმავლობაში აგრეთვე ალიმენტს მითუმეტეს თუ ცოლი არ მუშაობს, სხვა შეიძლება რომ ცოლი ისე უფოლოდ დარჩეს ერთი წლის განმავლობაში, კიდე შენ უნდა არჩინო შენი ყოფილი ცოლი, უნდა უხადო შვილებს ალიმენტი, უნდა დატოვო შენი აშენებული სახლკარი და წახვიდე ნაქერავი ბინაში. მოკლედ ასე სიტუაციაში გავიცანი მე ჩემი მეუღლე, მაგრამ ჩემთვის არ იყო მნიშვნელობა არც ფული, არც ქონება, არაფერი უბრალოდ. მე მინდოდა გარემოს შეცვლა, მე მინდოდა უკომპლექსო ადამიანი, მე მინდოდა ისეთი ადამიანი, რომელსაც მე ვეყარებოდი და რომლისთვისაც არანაირი მნიშვნელობა არ ექნებოდა ჩემს წარსულს, ჩემს ეყარებოდა ჩემი შვილი და მიიღებდა მას როგორც საკუთარი. მე ყოველთვის ვამბობდი, არასოდეს არ მინდა ჩემს გვერდით იყოს ისეთი მამაკაცი, რომელსაც ჩემი შვილი არ ენდომებ. მამაკაცის შეცვლა ყოველთვის შეიძლება, შვილებს კი ჩვენ არავინ არ შეგვიცვლის. ასე რომ თქვენ თუ მამაკაცს უყვართ, მათ უნდა უყვარდეს თქვენი შვილიც, თქვენი შვილიც, და ვერ გამიგია და ვერ ხვდები ვერანაირად იმ ქალების საქციელს, შვილებს რო ტოვებენ მშობლებთან და თავიანთი ბედის ასაწყობად მიდიან მამაკაცთან და შულზე ამბობენ უარს. ეს ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი, შეიძლება ბევრმა ახლა გამაკრიტიკოს და მითხრას რომ არა ვარ მართალი, მაგრამ ჩემი გადასახედიდან მე ვამბობ, რომ მე არ მინდა ისეთი მამაკაცი ჩემს გვერდით, რომელსაც ჩემი შვილი არ ეყარება. მოკლედ, როგორც გითხარით, 7 წელია უკვე გერმანიაში ცხოვრობ, თავიდან რო ჩამოვედი, მიუხედავად იმისა, რომ მე გერმანული მაქვს დამთავრებული, გერმანულად მე ძალიან ცოტას ვსაუბრობდი, მე მომდა ყველაფერი, მაგრამ მქონდა კომპლექსები, ვერ ვსაუბრობდი და ენის დასახვეწად, სახში რა თქმა უნდა ენას ჩვენ ვერავინ ვერ შეგვასწავლის, საჭირო იყო პრაქტიკა. დავიწყე, მუშაობდი ყველგან აბსოლუტურად. მიმტანადაც მუშაობდი, მუშაობდი მოხუცთა თავშესაფარში, მუშაობდი დამლაგებლად, ყველგან ართაკილობდი არაფერს. შევისწავლე ხალხი, შევისწავლე ენა, დავაგროვე გამოცდილება და შემდეგ უკვე ჩემი პროფესიით შევიტანე განცხადება სკოლაში, გავიარე შესაბამისი გამოცდები და დღეს უკვე მუშაობ სკოლაში. ყავს გახანგრძლივებული ჯგუფის ხელმძღვანელი ვარ, მაქვს ხელოვნების და მუსიკის გაკვეთილი და მოკლედ თავს გრძნობ როგორც თევზი წყალში. ასე რომ გოგოებო, ნუ დაგეზარებათ ბრძოლა, ნუ დაგეზარებათ ძებნა, თქვენ თავში ინვესტიცია, დაიხვეწეთ, შეისწავლეთ. უცხოანა იქნება ეს, კომპიუტერი იქნება ეს, განვითარდით და აუცილებლად დაისახეთ მიზანი. თქვენ არ გეგონოთ, რომ ბედი თქვენ კარზე მოგიკაგუნებთ და გეტყვით, რომ ვაიმე აქ ცხოვრობს მარი, ეკა თუ შორენა და მე შენ მოგძებნი, არავინ არ მოგძებნით, თუ თქვენ არ განვითარდით, თქვენ არ დაისახეთ მიზანი და თუ თქვენ არ შეცვალეთ თვითონ თქვენი ცხოვრება. მოიხსენით ვარდისფერი სათვალეები და ჩამოფრინდეთ ციდან. ცხოვრება ბევრად უფრო მწარია და უფრო რეალურია, ვიდრე ჩვენ გონია. მოკლედ, 7 წელია უკვე გერმანიაში ცხოვრობ. ყავს ძაღლი, სახელად ლაილა, რომელიც არის 4 წლის და ჩემი დიდი სურვილი იყო ყოველთვის ყოლოდა კარალევსკი პუდელი, იმიტომ რომ ესენი არიან არაჩვეულებრივი ხასიათის ძაღლები, ალერგიკებზე გათლილები, არა აქვთ ესეთი არასასიამოვნო ძაღლის სუნი და არიან ძალიან ჭკვიანები. ესე იგი, როგორც გითხარით, 90% გერმანიაში არის ყველა განქორწინებული. ჩემი მეზობლები, ყოველი მეორე განქორწინებული. სამსახურში თანამშრომლები, ყველას დანგრეულია ოჯახი და ფაქტიურად და განქორწინების მიზეზი, ოჯახის დანგრევის მიზეზები არიან ქალები. ქალებმა კარკადიციან რო კანონია მათ ფარეზე, აქვთ კოზირი ხელში და რატომაც არა, ინგრევა ოჯახები, აქვთ შემოსავალი, იღებენ ალიმენტებს, ბავშვის ფულს, ქმრისგან დახმარებას და მოკლედ
აქვთ დაწყობილი ცხოვრება, თუ შეიძლება ასე ვთქვათ. Და მამაკაცები, როგორც ჩემი ქვრის შემთხვევაში, ტოვებენ სახლს და მიდიან უკვე ნაქირავებში. მაგრამ საქართველოში როგორაა საქმე, არ ვიცი. მე რო გავეყარე 23 წლის წინ, ჩემ შულს არც ალიმენტი გადაუხადა არავინ, არც ჩემზე ზედმეტია საუბარი და არც არავინ დამხმარებია. მოკლედ ეს 23 წლის წინ, მაგრამ დღეს როგორაა საქმე, არ ვიცი. რა პრიორიტეტია ქალს განქორწინების შემდეგ? იღებენ თუ არა მშობლები ბავშვის ფულს ან ალიმენტებს? ძალიან მაინტერესებს და დამიწერე თაოცილებლად გოგოებო კომენტარებში. და რას დავამატებდი კიდევ? გერმანიაში ძალიან იშვიათად, რომ ვინმეს ჰქონდეს საკუთარი სახლი, ასევე როგორც ევროპაში. ძალიან იშვიათად. უმრავლესობა ცხოვრობს ნაქირავებ ბინაში. მათ ესე ურჩევნიათ, უფრო კომფორტულია, რადგან განქორწინების შემდეგ ეს სახლი მაინც იყოფა, ამ სახლის გამო არის დავი, დარაბა, გაყოფა, ხოცავენ ერთმანეთს და ამ სტრესის თავიდან ასაცილებლად გერმანელები ქირაობენ ბინაზე, ცხოვრობენ ბინაში. იქნება ეს ბინა თუ სახლი, ასე უფრო კომფორტულია მათთვის. ჩვენ შემთხვევაში სხვანაირადა. მე გერმანელი არა ვარ, მე მინდოდა ჩემი საკუთარი კერა, მე მინდოდა ჩემი საკუთარი თავშესაფარი, სადაც მეყოლებოდა ძაღლი, სადაც მექნებოდა ბოსტანი და მინდოდა ყოველთვის ჩემი საკუთრება მქონოდა. ზუსტად ანალოგიური თანხა ჯდება სახლის ქირაც და საკუთარი სახლის, ანუ კრედიტის გადახდა. და ვამჯობინეთ ჩვენ, რომ ესე სახლი შეგვეძინა და ნაქირავე ფინანსში არ გადაგვეყარა ფული, არამედ გვექნებოდა ჩვენი საკუთრება. მოკლედ, კრედიტით აღებული გვაქვს სახლი და გვაქვს ჩვენი საკუთრება და ამ კრედიტს გადაიხდიშეთ რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში. მოკლედ, ამ 7 წლის განმავლობაში მე და ჩემმა ქმარმა გავაკეთეთ იმდენი, რასაც ბევრი 30 წლის ოჯახი ვერ აკეთებს და არა აქვთ. ამიტომ გეუბნებით, რომ ქალზია ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული. თუ ქალია ზარმაცი, თუ ქალს არა აქვს მიზანი, თუ ქალი არ არის ბრძენი, ამ ოჯახში არაფერი არ გამოვა. შემდეგ ასეთი ქალები წუწუნებენ თავიანთ ბედზე, წუწუნებენ თავიანთ ქმრებზე და ყოველთვის ედარებიან სხვებს და ასე შემდეგ. არასოდეს არ მიბაძოთ სხვებს, არასოდეს არ შეედაროთ სხვას. თქვენ ხართ ინდივიდუალურები, თქვენ შეგიძლიათ ყველაზე მეტი, სხვებზე მეტი. გააკეთეთ თქვენ თავში ინვესტიცია, განვითარდეთ, ნოიქნებით ზარმაცები, ამოდეკით მხარში თქვენს მეორე ნახევარს, იყავით ბრძენები და დღევანდელ თქვენ არასასურველ ყოფას კვირდებით, რომ ხვალ გამოაკეთებ. ჩემ შემთხვევაშიც არ ყოფილა ყველაფერი დალხენილად, მითუმეტეს აქ გერმანიაში ყველაფერი დავტოვე მე ჩემი ქმრის გამო. აბსოლუტურად უცხო იყო ჩემთვის გარემო, ენა, ხალხი, კულტურა, წესჩვეულებები, შვილები, შენი შვილები, ჩემი შვილები, იყო უამრავი პრობლემა. ცოტა მაკლდა იყო პერიოდი გაგიჟებას და გაქცევას, მაგრამ რო გაიქცევი, სად მიდიხარ, შეიძლება ამ ყოფაზე უარესი ყოფა ქონდეს შენ მომავალში, ასე რომ გავფრთხილდით და დააფასეთ ის, რაც გაქვთ, გამოასწორეთ მდგომარეობა, შეცვალეთ უკეთესობისკენ თქვენი ცხოვრება. ჩვენ ქალებს ყველაფერი შეგვიძლიათ და ამიჯერეთ, და თუ ჭკვიანი ქალია სახლში, დიასახლისი, იმ ოჯახს უკვე არც დანგრევა უწერია, ადრე თუ გვიან ყველაფერი დალაგდება, მთავარია მოთფინება. აი, ამის თქვა მინდოდა ახლა ზოგადად ოჯახზე და განქორწინებაზე. და დავამატებდი კიდევ, რადგან გაინტერესებს აქაური ბიუროკრატია და აქაური კანონები, ესე იგი დაქვრივების შემთხვევაში ღმერთმა კარგი ყურით მისმინოს, მაგრამ საინტერესოა ესეც ალბათ თქვენთვის. როდესაც ერთ-ერთი მეორე ნახევარი დაქვრივდება, ის იღებს ქვრივის პენსიას, ანუ მეორე ნახევრის პენსიას. ჩვენ ჯვარი გწერია, მაგრამ მაგალითს მოვიყვან, თუ დაუშვათ, ჩემი მეუღლე გარდაიცვალა, მე როგორც ქვრივი ავიღებ მის პენსიას მთელი ცხოვრების განმავლობაში, მაგრამ ეს პენსია მე შემიწყდება იმ შემთხვევაში, თუ მე დავაპირე გათხოვება. აი როგორი მოწესრიგებულია აქაური ბიუროკრატია, ანუ ქვრივიც არჩება მშიერი და
ქრისაც აქ მისი ქმრისგან რაღაც შემოსავალი. რეებს არ უყვები, მაგრამ მაინც აინტერესო. ბავშვის ფულს ჩვენი სახელმწიფო ბავშვებს არ უხდის. ალიმენტები როგორაა, არ ვიცი. ქვრივებს პენსია არ ერიცხებათ. წვრილმანებია, მაგრამ ძალიან გასაბრაზებელი. რატო არ უნდა იყოს ესეთი ელემენტარული რაღაცეები საქართველოში? რატო უნდა შეოდეთ ბავშვებს და რატო უნდა მათხოვრობდნენ პენსიონერები და ქრივები თუ ობლები, რატო უნდა შიმშილობდნენ და რატო უნდა მათხოვრობდნენ? მოკლედ ასე გოგოებო სამწუხაროდ რადიკალური სხვაობა საქართველოს და გერმანიას შორის და ვიტყოდი კიდევ სამსახურის თაობაზე ერთ ორ სიტყვას. ესე იგი, როდესაც შენ მუშაობ და რაღაც მიზეზების გამო ან გათავისუფლეს, ან შენი სურვილით დაკარგე სამსახური, დაანებე მუშაობას თავი, ერთი წლის განმავლობაში სახელმწიფო გიხდის შენი ხელფასიდან 70% არ გრძნობ აბსოლუტურად უფულობას და დასაქმების სააგენტო გიგზავნის ძალიან დიდი რაოდენობით ადგილებს, ან შემოთავაზებას და შენ ამ ერთი წლის განმავლობაში შემდეგ უნდა დაიწყო აუცილებლად მუშაობა. ანუ უმუშევარი არ შეგეშინდეთ, აქ არ დარჩებით. ანუ ერთი წელი გიხდით სახელმწიფო თქვენ ხელფას უმუშევრობის და შემდეგ მოგდით ყოველდღე იმდენი წერილი, იმდენი შემოთავაზება სხვადასხვა სამსახურებიდან, რომ არ არსებობს, რომ ამ ერთი წლის განმავლობაში თქვენ სასურველი სამსახური ვერ შეარჩიოთ და ერთი წლის შემდეგ იმისში ნუგექნებათ, რომ აქ თქვენ უმუშევარი დარჩებით. ესეც რამხელა პრიორიტეტია. აქ ფაქტიურად დაუსაქმებელი არავინ არ არის. საქართველოში კი სამწუხაროდ ჩვენ დასაქმების სააგენტოც არ აქვს, რადგან ანალოგიურად ადგილებიც არაა დასაქმების. ძალიან გულდასაწყვეტია, რატომ უნდა გუჯობდეს ჩვენ ნებისმიერი ქვეყანა, ნებისმიერი ევროპული ქვეყანა და რითი ვართ ჩვენ სხვებზე ნაკლები? რითი ჩამოვარდებით ევროპელებს? რა გვაქვს ვიზე ნაკლები? პირიქით, ჩვენ ბევრად უფრო უკეთესი თვისებები გვაქვს, ბევრად უკეთესი ახასიათი გვაქვს, გამტანიანობა, ბევრად უფრო დიდი სიყვარული შეგვიძლია და ყველაზე მეტად დაჩაგრული ერივართ. აი ესაა ყველაზე მეტად რომ ტკენს გულს. და რატომ უნდა იხვეწებოდეს საქართველოდან ამდენი ხალხი ევროპაში უკეთესი ცხოვრების ასაწყობად? რადგან საქართველოში ვერ პოულობენ იმას, რაც მათ სურს, ვერ უკეთებენ თავიანთავს რეალიზაციას, ვერ პოულობენ სამსახურს და იძულებულები არიან დატოვონ საქართველო და გაეშურნონ ევროპაში. ნელ-ნელა საქართველო ცარიელდება, არავის არ უნდა უკვე საქართველოში გაჩერება სამწუხაროდ. მაგრამ მე კიდევ იმედი მაქვს იმის, რომ საქართველოში ყველაფერი გამოსწორდება, ყველაფერი დაალაგდება და ადრე თუ გვიან ყველა ემიგრანტი და მეც რა თქმა უნდა მათ შორის საქართველოში დაუბრუნდებით. ის კი არა, ჩემი ქმარი ყოველდღე იძახის პირველ დღესვე, როდესაც მე პენსიაზე გავალო, მივატოვებ გერმანიას და გადავალ საქართველოში საცხოვრებლად. იმდენად უყვარს საქართველო, იმდენად უყვარს ქართველები, რომ პენსიაზე გასვლის შემდეგ ერთი დღე არ უნდა გერმანიაში დარჩეს და მითუმეტეს გერმანიაში გაატაროს დარჩენილი ცხოვრება. აღფრთოვანებულია ჩვენი კულტურით, ჩვენი ხალხით, არ გვაქვს არაფერი, მაგრამ ისე ხვდებით სტუმარს და ისე გავცემთ უანგაროდ ყველაფერს, რომ არაფერს არ ვითხოვთ სამაგიეროს. ასეთი ჩვევები არავის არ აქვს, არავინ არ დაიტრავახოს დედამიწის არცეთ კუთხეში, რომ ჩვენსავით უანგარო და სტუმად მოყვარე კეთილი ხალხი სადმე კიდევ არსებობდეს. ვინც კი ერთხელ ყოფილა საქართველოში და ბევრს ვიცნობ უცხოელს, ყველა შეყვარებულია ჩვენს ქვეყანაზე. ასე რომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ახლა მომავალში ყველა ემიგრანტი დაუბრუნდებით საქართველოში და არ გვექნება სადარდეველი არაფერზე. არ გაგწყდება არაფერზე გული და არ შევადარებთ ჩვენს ყოფას სხვის ცხოვრებას. ვიცხოვრეთ ბედნიერად, გვექნება შვიდი სახელმწიფო და არ გვექნება ისეთი პოლიტიკური ქაოსი, როგორიც დღეს გვაქვს. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. მოკლედ, ამ ორი სიტყვის თქვა მინდოდა ამ საღამოს თქვენთვის. უკვე პირველის ნახევარია, ეს ვიდეო ცოტა ინტერვალებით ჩავწერე. შიგადაშიგ ყავაც დავლიე, ჩაიც დავლიე.
ნელ-ნელა უკვე სახლში ხალხი შემოდის, ჩემი მეუღლის ახლა შემოვიდა, ჩემი შვილი ჯერ კიდე მუშაობს, დღისით სწავლობს და საღამოს მუშაობს, ისიც მიმტანად, გამოიმუშავებს ფულს, უნდა გააკეთოს მართვის მოწმობა, 16 წლიდან უკვე ანა მუშაობს და არის დამოუკიდებელი, მას ჩემთვის ფული არ მოუთხოვია, აქ ყველა ახალგაზრდა დაკავებულია, დასაქმებულია, ანუ სკოლის მერე ისინი მუშაობენ და არავინ არ ზის მშობლის კისერზე. ვერც დაჯდებიან აქ მშობლები ავალდებულებენ შვილებს, რომ 16 წლიდან უკვე იმუშაონ და თავიანთი სახარჯო ფული თვითონ გამოიმუშავონ. ასეა ჩემი შვილიც, მივაჩვიეთ შრომას, ჩემმა ქმარმა მიაჩვია უბრალოდ შრომას, დააყენა ისეთ გზაზე, რომელსაც ცხოვრებაში არ გაუჭირდება და იქნება მთელი ცხოვრება დამოუკიდებელი და არასოდეს არ იქნება მშობლებზე დამოკიდებული. ეს კიდევ ძალიან დიდი პლუსი, პლუს პუნქტი ჩემს მეუღლეს, რომ ჩემი შვილი ესეთ გზაზე დააყენა, იყო მის მიმართ მკაცრი, მომთხოვნი, მე თავიდან ეს ცოტა არ მომწონდა, ხშირად ვეჩხუბებოდი, ვიცავდი ჩემ შვილს, მეცოდებოდა, მაგრამ დიდი მადლობა მას, ის რომ ესეთი მკაცრი, ესეთი მომთხოვნი და ესეთი პასუხისმგებელი არ ყოფილიყო ანას მიმართ, დღეს ჩემი შვილი ალბათ ისეთი არ იქნებოდა, როგორიც დღესაა. აბსოლუტურად სხვა ადამიანია, ვიდრე რამდენიმე წლის წინ, ანუ საქართველოში იყო. საქართველოში სულ დედა, რა თქმა უნდა, მაშინ ის იყო 16 წლის, მაგრამ დღესაც ისეთი იქნებოდა, რო არა ჩემი ქმარი. არის, როგორც გითხარით, დამოუკიდებელი, აქ თავისი ფული, ის კი არა მე მეხმარება აქეთ ზოგჯერ და მანებივრებს საჩუქრებით, დღესაც მუშაობს, უკვე პირველის ნახევარია და ის მუშაობს, ხვალ მიდის სასწავლებელში და მოკლედ ასე გრძელდება ყოველ დღე, მუშაობა, სწავლა. რა თქმა უნდა, შაბათკვირას ისინიც აკეთებენ ფართებს, მიდიან დისკოტეკაზე, მაგრამ ყველაფერს თავისი ადგილი აქვს. ვიცი, რომ ჩემი შვილი არ დაიკარგება და ეს არის, როგორც გითხარით, ჩემი მეუღლის დამსახურება. გაზარდეთ შვილები დამოუკიდებლები, არ გაანებივროთ, რადგან ნათქვამია, ებრაელების მიერ ნათქვამია, რომ შვილი მტრად უნდა გაზარდო, რომ მოყრად დაგიბრუნდესო. ზედმეტი თავზე ხელის გადასმა ბავშვებისთვის არ არის სასარგებლო. ჩემზე მეტი გაგიჟებული დედა არ ამგონია ვინმე თქვენგანი იყოს, მაგრამ ზედმეტი გადაყოლა ბავშვებს წყენთ. გაზარდეთ ისინი კაცრად, გაზარდეთ ისინი დამოუკიდებლები, ასწავლეთ შრომა, შრომის ყადრი და ისინი თქვენ რამდენიმე წლის შემდეგ უკვე მადლობას გეტყვია. მოკლედ გოგოებო, გადაგიხსენით გული, თუ მოგეწონათ ესეთი ოჯახისებრი მყუდრო ბლოგები, დამიკომენტარეთ და უფრო ხშირად გადავიღებ და მოგიყვებით ბევრ უფრო საინტერესო თემებზე. ამბებს ეხლა გემშვიდობებით, ტკბილ ძილს გისურვებთ ყველას, დააფასეთ საკუთარი თავი, გაუფრთხილდით საკუთარ თავს, დაისახეთ მიზანი და შეცვალეთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. გახადეთ ხვალინდელი თქვენი ყოფა დღევანდელზე უკეთესი და ამაში თქვენ არავინ არ დაგეხმარებათ, თუ თქვენ არ უშველეთ თქვენ თავს. შველაში რას გულისხმობთ? განვითარდით, დაიხვეწეთ, გახდით უკეთესები ვიდრე დღეს ხართ, ან ვიდრე გუშინიყავით. მოძებნეთ გზა თქვენამდე და თქვენ გაგეხსნებათ გზა ნებისმიერი მიმართულებით. ეს არის ჩემი დევიზი. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.